Datum daguțuna Strasburgma candidatebi, politikosebsa da juristebs tavisi xedva da argumentebi aqt, tumtsa jurnalistan natsilis dabneulivat da bevri kvitkhavat stagrovda, shesazlo ara sakharbiolo jgerdes, magram faktia rom sakartvelom zedize dorjer ver shezlo mosamakhreobis shesaperi sisami kandidatis tsardgen ara da konkursshi bevri dzlieri kandidati namdvat miqebda monatsileobas. Pirdapir etherši gvertba justitsiis ministri Tiatsulukiani, romelis amumtsuravadi saobrebs am sakitvtan dakavshirebit da aseve tavis ოპონენტებსაც ალბათ დაარწმუნებს იმაში რეალურად ეს არის საგანგაშო თუ ჩვეულებრივი ნორმალური სამუშაო პროცესი. საღამოსვლისთვის ძალიან დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. Ბევრი დროის განმავლობაში ვერ ხერხდებოდა გარკვეული მიზეზების გამო პირდაპირ ეთერში თქვენთან ინტერვიუ. მადლობა კიდევ ერთხელ და ეს არის კვირის და არა მარტო კვირის ერთ-ერთი აქტუალური და მთავარი საკითხი. რატომ ვერ მოახერხა საქართველომ მეორედაც სასრული კანდიდატების წარსგანას წარგზავნა სტრასბურგში და რატომ ჩაინიშნა მესამეთ ისევ კონკურსი? რა ხარვეზზე შეგვიძლია ვისაუბროთ დღეს? მოგესალმებით და დიდი მადლობა რომ ეს შესაძლებლობა მომეცით. დროსთან ერთად ჩვენთან ინტერვიუები კიდევ უფრო გაადვილდება, რადგან საღამოობით მე ძიძად ვმუშაობ და შესაბამისად ბავშვის ასაკთან ერთად უფრო მეტი რომ ექნება, რადგან ის ნელ-ნელა დამოუკიდებელი გახდება. თუმცა ეს დღეს ასე არ არის და მოდის ვიხდით უკი თქვენ შემოთავაზებებს აქამდე უცბად ვერ ვუპასუხე. რაც შეეხება სტრასბურგში გაგზავნილ სიას, თქვენს ანონსში ზოგი ინფორმაცია იყო მცდარი, ზოგი მართალიც, ამიტომ დავიწყოთ იქიდან რა არის რეალობა. რეალობა სარშესაბამოა ის, რომ თითქოს სტრასბურგმა მეორედ დაგვიბრუნა სია. ეს ნამდვილად ასე არ არის, რადგან სია დააბრუნონ თუ არ დააბრუნონ, ანუ სია ცნონ თუ არა დასაშვებად, ეს უნდა გადაწყდეს სექტემბერში ან მაქსიმუმ ოქტომბერში მიმდინარე წლის. სანამ სიის დასაშვებობის შესახებ გადაწყვეტილება მიღებული არ არის საპარლამენტო ასამბლეის შესაბამისი კომიტეტის მიერ, ვერ ვისაუბრებთ იმაზე, რომ სია სტრასბურგმა მეორედ უკან დააბრუნა. თუმცა გამოცხადდა მესამე კონკურსი და ყავს ერთი მოწონებული კანდიდატი, ბატონი ვაგე ჭანტურია. შესაბამისად სია მეორედ უკან დაბრუნებული არ ყოფილა. სია დაბრუნდა ერთხელ და ეს არის, როგორც თქვენ სავსებით სწორად ძანეთ, უბრალოდ სამუშაო პროცესი. ძალიან ბევრი ოპონენტი, რატომღაც არ მოსწონს ის, რომ მე არ შედივარ პოლიტიკურ დებატში, არ უკარგავ სიმშვიდეს, სხვანაირად ვერ იქნება, რადგან ჩემთვის ეს არის წინ და სამუშაო პროცესი, ტექნოკრატიულიც მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ ჩვენ გვიწევს ძალიან ბევრი კარგი გაგებით ბიუროკრატიული ბარიერების გადალახვა იმისთვის, რომ ჩვენ ავირჩიოთ არა საქართველოს სახელით, როგორც ეს თქვენ ბძანეთ, ეს აკრძალულია, რომ საქართველოს სახელით მოქმედებს სტრასბურგის რომელიმე მოსამართლე, არამედ საქართველო არ წარმოადგენს, ეს აკრძალულია, როგორც კი მას აირჩევენ, მას ეკრძალება წარმოადგენს საქართველო, ეს პირდაპირ წერია კონვენციაში და შესაბამის დოკუმენტებში, მას ჰქვია საქართველოდან არჩეული მოსამართლე, მაგრამ აკრძალვით, რომ წარმოადგენს საქართველოს ინტერესებს, რადგან ის არ არის ელჩი. ის არის მოსამართლე, შესაბამისად დამოუკიდებელი მათ შორის საქართველოსგანაც. ასეთი უნდა იყოს მომავალში ჩვენი მოსამართლე. ძალიან მნიშვნელოვანია ასევე ჩვენ გვესმოდეს, რომ სრულა ის პოსტულატი, რომელიც თქვენ ასევე ბრძანეთ და ბევრი ამბობს, რომ თითქოს ამასობაში საქართველოს არ ყავს საქართველოდან არჩეული მოსამართლე. თქვენი ოპონენტების შეფასებები მე ეს განმარტა კიდეც. და მადლობა რომ ამას იმეორებთ, ეს საშუალებას მადლობს, გიპასუხოთ, ჩვენ გვყავს ამასობაში საქართველოდან არჩეული მოსამართლე, ქალბატონი ნონა წოწორია, რომელიც ახალი მოსამართლის არჩევამდე აგრძელებს საქმიანობას. მართალია ის პოსტულატი, რომელსაც აჟღერებს რამდენიმე ოპონენტი, რომ ქალბატონი ნონა წოწორია, როდესაც აირჩიეს 2008 წლის ზამთარში, მაშინ არ არსებობდა არავითარი კრიტერიუმი, არ არსებობდა არავითარი წესი და მაშინ საკმარისი იყო მთავრობა, ამ შემთხვევაში მაშინდელს, წარედგინა სამპირიანი სია, ხდებოდა კენჭისყრა და რომელი კანდიდატიც დააგროვებდა უფრო მეტ ხმას, ის ხდებოდა საქართველოდან არჩეული მოსამართლე. შესაბამისად ამ ნაწილში, რა თქმა უნდა, მე ჩემს ოპონენტებს, თუმცა რაზე ოპონირებენ მართალიყრეთ არ მესმის, ვეთანხმები იმაში, რომ დიახ, ქალბატონი ნონას არჩევის დროს არ არსებობდა ის მკაცრი წესები, რომლებიც დღეს არსებობს. შემდეგ იყო მთელი ის ძალიან დიდი პროცესი, რასაც ჰქვია ინტერლაკენის პროცესი, როდესაც სასამართლომ, სტრასბურგის სასამართლომ თქვა, რომ ქვეყნებიდან ირჩევდნენ ისეთ მოსამართლებს, რომლებითაც ის მაინც და მაინც ბედნიერი არ იყო და საჭიროებდა ეს პროცედურა დახვეწას და შესაბამისად გამკაცებას. ეს არ გულისხმობს იმას, რომ ეს ეხებოდა საქართველოდან არჩეულ მოსამართლეს,
ზოგადად სასამართლო და მე იმ დროს იქ მუშაობდი, იყო უკმაყოფილო ზოგიერთი მოსამართლის კვალიფიკაციით და მათ მიმართეს ინტერლაკენის პროცესის დროს მინისტრთა კომიტეტს და სხვებს, რომ გაანკაცრეთ პროცედურებიო და სწორედ გამკაცრება ამ პროცედურების დაიწყო 2009 წლიდან და 2010 წელს, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, დაფუძნდა ის კოლეგია, რომელმაც თქვა დღეს, რომ ლადო ჭანტურია შეესაბამება მოთხოვნებს და ორი სხვა კანდიდატი უნდა ჩანაცვლდეს. შესაბამისად, ეს კოლეგია დაარსდა 2010 წელს და არა უფრო ადრე და წინა ყველა მოსამართლე 2010 წლამდე ყველა ქვეყნიდან იყო არჩეული იმ პირობებში, როცა არ არსებობდა კრიტერიუმები. რა არის მომავალი? მომავალი არის ის, რომ ჩვენ შეგვეძლო არ გაგვეთვალისწინებინა კოლეგიის ეს რეკომენდაცია და ისევ იგივე ორი ადამიანი, ქალბატონი სოფიო და ბატონი შოთა, დაგვეტოვებინა ჩვენ მიერ წარდგენილ კანდიდატებად, თუმცა ეს არ ყოფილა ჩემი როგორც კომისიის თავმჯდომარის არჩევანი, რადგანაც როდესაც პანელი გეუბნება კოლეგია, რომ ახალგაზრდაა და მოდი უფრო ხანგრძლივ გამოცდილების მოსამართლე წარმოადგინე, მივიჩნია, რომ ალბათ სწორი იქნებოდა, რომ ახლიდან ჩავატაროთ კონკურსი. შესაბამისად, მე მინდა ესეთერი გამოვიყენო კიდევ ერთხელ იმისთვის, რომ ასაკოვან იურისტებს, ან იმ იურისტებს, რომელთაც აქვთ 10 და მეტი გამოცდილება მოსამართლეობის, მიიღონ ამ კონკურსში მონაწილეობა, როგორც ჩანს კოლეგიის აზრით. არ უნდა მივანიჭოთ ჩვენ იმას მნიშვნელობა, რომ პოსტსაბჭოთა ქვეყანა, პოსტსაბჭოთა ქვეყნებში ძალიან ძნელია იპოვო თან ასაკოვანი იურისტი, თან მრავალი სამართლო ბრძელი იყო ორივე შემთხვევაში, ქარიკნენ დიდი გამოცდილების მქონე მოსამართლეები, რომლებიც შესაძლოა წასულიყვნენ და ეს ბარიერი გადაელახათ. ათობით სურვილი იყო გამოთქმული მოსამართლეების მხრიდან. იყო გამოთქმული მათ შორის იურიდიული ფაკულტეტის სტუდენტების მხრიდან. მათ შორის იყო სურვილი გამოთქმული ხანდაზმული, შედარებით ხანდაზმული ადამიანების მხრიდან, ისეთ როგორც არის მაგალითად იოსებ ბაჩიაშვილი, რომელსაც მიიღო კონკურსში მონაწილეობა, კარგი ქულები მიიღო, მაგრამ მისი კანდიდატურა იქნა დაწუნებული, მათ შორის არასამთავრობო სექტორის მხრიდან. მაგრამ თუ იმას კონკრეტულად გულისხმობთ, მე შემიძლია კონკრეტულ კანდიდატებზეც ვისაუბრო. თუმცა კონკრეტულ კანდიდატს გულისხმობს საიას ხელმძღვანელი, რომელიც ამბობს, რომ სხვა სიტყვებით, მაგრამ ეს იკვეთება მისი სხვადასხვა ინტერვიუდან, რაც ჩემთვის აბსოლუტურად დასანანი რეალობაა, რომ რაკი ქალბატონი ნინო ბაქაქური, რომელიც ასევე ახალგაზრდა, რომელსაც ასევე სამოსამართლო გამოცდილები ხანგრძლივობით არ აქვს ბევრად მეტი ვიდრე ბატონ შოთა გეწაძეს, მაგალითად თუ შოთა გეწაძეს აქვს 6 წლამდე გამოცდილება სამოსამართლო, ქალბატონ ნინოს ალბათ უნდა ქონდეს 8 წლამდე ან 7 წლამდე. ამიტომ არ არის მათ შორის ამ მხრივ თუ კი არითმეტიკაზე ვიმჟელებთ დიდი განსხვავება. და ქალბატონი საიას ხელმძღვანელი, ქალბატონი ანა ამბობს, რომ იმიტომ რომ ნინო ბაქაქურს უჭერდა მხარს და ის იყო მისი კანდიდატი, ასე ვთქვათ, ის ამას არმალავს, ის გაბრაზდა, რომ ქალბატონი ნინო ვერ მოხვდა სამპირიან სიაში და ბოიკოტს უცხადებს კომისიას. ეს არასერიოზული მიდგომაა. თუ ამ პრინციპით გაგრძელდება მოსამართლეების შერჩევა და კონკურსის პროცესი, სტრასბურგი ისევ მოგთხოვს ახალი კანდიდატების წარსქმას. ვერც ერთხელ, ვერც ორჯერ, ვერც სამჯერ, ვერც ოთხჯერ ამას ვერ გავზიარებ, იმიტომ რომ სულ მეორე კონკურსზე ვართ, ამიტომ 3 და 4 ჯერ არ ყოფილა. მაგრამ არ არის გამორიცხული იყოს და მე რა, ეს არის სამუშაო პროცესი. სიახლე ასევე არის ის, რომ ჩვენ წევრმა სახელმწიფოებმა, მათ შორის საქართველომ, უკვე მივიღეთ დოკუმენტი, პროექტი, რომელიც მინისტრთა კომიტეტმა შეიძლება მიიღოს და გაისიდან კიდევ უფრო გამკაცრდეს შერჩევის წესები. მაშინ რა უნდა ვქნათ? დავჯდეთ, ესე ვთქვათ, ვიტიროთ და არ ვიმუშაოთ. ამ შესაძლოა მიმდინარე წელს დაგასრულდეს ეს პროცესი. მე ძალიან დიდი იმედით ვარ განწყობილი, იმიტომ რომ გონია, რომ ჩვენ ამ ორ კანდიდატსაც ჩავანაცვლებთ უფრო ხანდაზმული ხალხით, ან თუ ხანდაზმულები არ იქნებიან, იქნებიან ისინი, ვისაც 7, 8 და 10 წელი, კი არა, 10-ზე მეტი წელი აქვს სამოსამართლო გამოცდილება, ამაზე გავაკეთებ როგორც თავმჯდომარე აქცენტს, უკვე ამიერიდან რაკი თურმე, მათ შორის არის ქალბატონ ინო ბაქაქურს 10-წლიანი სამოსამართლო გამოცდილება არ აქვს, მაგრამ პანელის იმ კოლეგიის იმ წერილიდან იკვეთება, რომ მათ სურთ ხანდაზმულიც, ინგლისურის კარგი მცოდნეც და სამოსამართლო ხანგრძლივი გამოცდილების მქონე.
ასეთი ჩვენს ქვეყანაში არის ლადო ჯანტურია, ის დადებითად შეაფასეს, არიან სხვებიც, მაგრამ შეიძლება მათ არ იცოდნენ მაგალითად ინგლისური ენა, ეს რეალობა იყო ჩვენი წარსულის. თუმცა ეროვნულ დონეზე, როდესაც ორჯერ ჩატარდა კონკურსი, ეს იყო საკმაოდ ხანგრძლივი პროცესი. მიუთითებს თუ არა იმაზე, რომ სადღაც იყო ხარვესი? Мне фикроб, რომ ეს ამაზე ავტომატურად არ მიუთითებს და თვითონ კოლეგიამ, ვინც ლადო ჭანტურიაზე თქვა, რომ დადებითია და სხვა ორი ახალგაზრდაა და ჩანაცვლდეს, მათ თქვეს, რომ კომისიასთან არ აქვთ არანაირი კითხვის ნიშნები და მათ თქვეს, რომ ეს პროცედურა არის აბსოლუტურად გამართული. უფრო მეტიც, ახლა მიმდინარეობს შედარებითი კვლევა თვითონ ევროპის საბჭოს შიგნით. ჩვენ მივიღეთ რამდენიმე ათეული გვერდიანი დოკუმენტი, საიდანაც გამოჩვენეს, რომ ქართული შიდა კონკურსის მსგავსი კონკურსი ძალიან ცოტა ქვეყანას აქვს. მაგალითად, ძალიან ცოტა ქვეყნები, ალბათ 3-4, 40-ზე მეტი ქვეყნიდან, სადაც არასამთავრობო სექტორი მონაწილეობს. ეს არის მათი უფლება, პრემიერ-მინისტრმა მოაწერა ხელი დადგენილებას იუსტიციის სამინისტროს შეთავაზებით, სადაც მართლმსაჯულების შესახებ კოალიცია ქალბატონი ანას ხელმძღვანელობით მიწვია კომისიაში. თუ კი ისინი ბოიკოტს უცხადებენ კომისიას, მე არ გონია, რომ ეს მარტივად გასაგები იქნება ევროსაბჭოსთვის. ჩემთვის აბსოლუტურად გაუგებარია ამ სამუშაო პროცესში მონაწილეობის უფლებაზე უარის თქმა, მაგრამ უფლება იმის უფლებაა, რომ ვისაც სურს ის გამოიყენოს, ვისაც არ სურს ეს არ გამოიყენოს. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე დიდი მაქვს, რომ უფრო ხანდაზმული იურისტები, ვისაც 10 წლიანი და მეტი სამოსამართლო გამოცდილება აქვს, პირველ რიგში ქალები, რადგან ქალი კანდიდატი აუცილებელია სიაში, მიიღებენ მონაწილეობას, რომ საია და კოალიციის სხვა წევრები 26 აგვისტოს გვაქვს ხდომა და დაუბრუნებდებიან ამ ხდომას და პროცესს და ჩვენ სექტემბერ-ოქტომბერში ავირჩევთ საქართველოდან ახალ მოსამართლეს. არის სხვა ქვეყნებიც, და ამით დავასრულებთ ალბათ ამ თემას, რომლებსაც ორჯერ მიუბრუნეს სია, მაგრამ იქ არ ხდება ამ პროცესის პოლიტიზირება. არის მაგალითად არამხოლოდ აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები, როგორც არის სლოვაკეთი, რომელიც 2 წელიწადზე მეტი წარადგენდა სიას, უკან დაუბრუნებდნენ, წარადგენდა, უკან დაუბრუნებდნენ ამ დრაკონული წესების გამო, რომელიც, როგორც გითხარით, ადრე არ იყო და ახლა მოქმედებს. და არის მაგალითად ისეთი ძველი დემოკრატიის ქვეყანა, ალბათ ამაში არავის ეჭვიარ ეპარება, ესპანეთი, რომელსაც აგვისტოში წინა წლის უნდა წარედგინა სია, დღემდე ვერ მოხერხდა ეს. თუმცა თქვენ როცა პოლიტიზება ახსენეთ სხვა ქვეყნის მაგალითზე, რომ იქ არ ხდებაო, საქართველოში მაგალითად თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ უშუალოდ ამ კონკურსის პირობებში ხდება კანდიდატის შერჩევა პოლიტიკური ნიშნით და მიზან შეწონილობით. რას უპასუხებთ თქვენ ამ ბრალდებას? მე ამას უპასუხებ ძალიან მარტივად. არავის არ ეგონოს, რომ იმ სამპირიან სიაში მაგალითად მე ძალიან მომწონდა ბატონი შოთა გეწერის კანდიდატურა, მიუხედავად იმისა, რომ მე მას ძალიან დიდ პატივს ვცემ, იმიტომ რომ მანტი აცვია და კომპეტენტურად წარმოაჩინა გასაუბრებაზე თავი. ეს არის მოსამართლე, რომელმაც ვიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის ჩამორთმევას დაუსვა მოსამართლის მეჭედი. შესაბამისად, ვერავინ ერთ აგვადანაშაულებს ჩვენ იმაში, რომ ბედნიერებით ვიყავით ამ კანდიდატურით მიმართ განწყობილი. თუმცა პროცესი არის ნეიტრალური, კონკურსი კონკურსია. ბატონმა შოთამ აჩვენა ის კომპეტენცია, რაც ჩაითვალა, რომ არის საკმარისი, თან იყო მამაკაცი კანდიდატი, რომელიც სიაში აუცილებელია და უნდა იყოს გენდერულად დაბალანსებული. იყო სხვა კანდიდატებიც, მაგალითად ქალბატონი ალანიას მიმართ მე მქონდა მაქვს და ყოველთვის მექნება განსაყუფარაძის საქმიდან გამომდინარე კითხვები. ამ კითხვებს ზოგი გაიზიარებს, ზოგი არ გაიზიარებს, მაგრამ ეს ჩემი კითხვებია. მაგრამ ქალბატონი თამარ ალანიაც მოხვდა 5 პირიან სიაში. ღია თვითყვი და ქალბატონ სოფიოს მე მხარს უჭერდი და დღესაც მიმაჩნია, რომ ის ერთ-ერთი ყველაზე კომპეტენტური ქალი იურისტია მთელ საქართველოს პეიზაჟზე, რაც შეიძლება იყოს. ნუ ითქვა, რომ მას არ აქვს, ასე ვთქვათ, ის ხანგრძლივობის და სიღრმის გამოცდილება ასაკიდან გამომდინარე, რაც უნდა ჰქონდეს. არ აქვს, მაგრამ ასაკი ისეთი რამეა, რომელიც ყველას გვემუქრება და ის ამ გამოცდილებას დროსთან ერთად შეიძლება. ამიტომ პოლიტიზირებას მე ვერ აუყვები. არის რაღაცები, რაზეც ალბათ მოსამართლეს რომ ავირჩევთ, მე უკვე შევძლებ საუბარს ღიად, უკვე პოლიტიკურ თემებზეც, მაგრამ დღეს ამის დრო არ არის. ეს ფაციფუცი, რაც არის ატეხილი პოლიტიკური, ჩემთვის როგორც კომისიის თავმჯდომარისთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი. ამიტომ ყველას მოუწოდებ კონკურსში მონაწილეობისკენ და იმ დრაკონული კრიტერიუმების დაკმაყოფილებისკენ, რაც ჩვენ უნდა დავაკმაყოფილოთ და ბოლოს კონკურსი, დიახ, კონკურსი
მიმდინარეობს კონკურსი, მის კონკურსია, რომ მე ვერავისვარ აიძულებ გახდეს კანდიდატი. ეს ხშირად მედიასაც ავიწყდება და ოპონენტები ძალით ივიწყებენ. კონკურსი, მის კონკურსია, რომ თუ კი შემოვა 10 კანდიდატურა, იმ 10 კანდიდატურიდან უნდა შევარჩიოთ ჩვენ, თუ შემოვა 11-დან შემოვიდა ერთხელ 60-ზე მეტი და იქიდან შევარჩიეთ, მაგრამ თუ არის კომპეტენტური ადამიანი, რომელსაც არ შემოაქვს კონკურსზე განაცხადი, ჩვენ მას ვერ დავასახელებთ. ამიტომაც მნიშვნელოვანია ყველამ ინტერესი გამოხატოს და მიიღოს 25 აგვისტომდე კონკურსში განაცხადი წარადგინოს, ენის ცოდნა სავალდებულოა, საკმაოდ კარგად ხანდაზმულობაზე გაკეთდება ალბათ თავი. ახლა ვაკეთებთ აქცენტს არამხოლოდ ხანდაზმულობაზე, შეიძლება ადამიანი იყოს საშუალო ასაკის 40-იანი წლების ასე ვთქვათ, მაგრამ მას ჰქონდეს 10 და მეტი სამოსამართლო წლიანი გამოცდილება, რაც კიდევ ერთხელ ვამბობ, არც ბატონშოთას აღმოაჩნდა და ეს დაიწუნეს და არც იმ კანდიდატს, რომელსაც კოალიცია აცხადებს, რომ იყოს საუკეთესო კანდიდატი, არ მოხვდა სიაში, გავრაზეთ და ბოიკოტს აცხადებს. ეს ნახავთ ქალბატონი ნინო ბაქაქური, რომელიც სხვათაშორის ჩემთვის ერთ-ერთი სამაგალითო მოსამართლეა და ევროპის საბჭოს ერთ-ერთ საკონსულტაციო ორგანოში სწორედ ჩემი ინიციატივით დასახელდა საბჭოს. ჩვენ ველოდებით შედეგებს და თუ როგორ განვითარდება პროცესები, მე ვისარგებლებ შემთხვევით და მომდევნო სიუჟეტი ეხება მიხეილ სააკაშვილის მოქალაქეობას და აქედან გამომდინარე ვიკითხავ, რა პროცედურები უნდა გაგრძელდეს უკრაინასთან, როდესაც აღარ არის უკვე უკრაინის მოქალაქე, ექსტრადირების პროცესი ამ შემთხვევაში როგორ წარიმართება? მიხეილ სააკაშვილი დღეს ისე გაიხადა საქმის ალაპარაკოთ ენაზე, რომ ვთქვათ, რომ საქართველოში მხოლოდ ჩვენ სისტემას, ანუ პროკურატურისა და გამოძიების ორგანოებს, შინაგან საქმეთა სისტემას და იუსტიციის სისტემას, პროკურატურას გვაინტერესებს. პოლიტიკურად მე რასაც ვაკვირდები, ის საინტერესო არ არის და ეს ალბათ ბუნებრივია. მე არ მგონია, რომ ის როდისმე გახდეს საქართველოში ზემოქმედი პოლიტიკური ფიგურა. ამით იმაზე მინდა მინიშნება, რომ ეს არის კიდევ ერთხელ წმინდა სამართლებრივი და საგამოძიებო, საპროკურორო და ექსტრადიციის პროცესი. ჩვენ ვნახეთ სხვადასხვა განცხადებები უკრაინული მხარიდან. სიმართლე არის ერთი, რომელსაც ბოლოს უკრაინული მხარეც საჯაროდ დაეთანხმა, რომ საქართველოს მხარემ მაშინ ჯერ კიდევ საქართველოს მოქალაქე მიხეილ სააკაშვილი მოითხოვა გადმოსაცემად 4 სხვადასხვა სისხლის სამართლის საქმეზე, მათ შორის იყო დეპუტატ გელაშვილის ცემა, მათ შორის იყო 9 მილიონი ლარის გაფლანგვა სახელმწიფო ხარჯების. დღეს მოდაშია დაცინვა, რომ თითქოს პიჯაკები და ასე ვთქვათ კასტუმების საქმის ეძახის ზოგიერთი. მე არ მეცინება ამაზე, იმიტომ რომ მე არ მგონია, რომ რომელიმე ჩვენ პრეზიდენტს, მარგველაშვილი იქნება თუ ეს მომავალი რომელიმე საქართველოს პრეზიდენტი, რომელიმე მინისტრს, რომელიმე პრემიერს, კვირიკაშვილის თუ სხვას, ვინმე ამ მომავალში აპატიებს, რომ თუნდაც 100,000 და 200,000 ლარი გაფლანგოს საკუთარი ხარჯების მოქალაქე. რეალურად შანსი გაუშვა თუ არა საქართველომ, რომ მომხდარი ის ექსტრადირება? ჩვენ უნდა გვესმოდეს ერთი რამე, რომ აი ეს 4 მძიმე საქმე, ესე იგი გელაშვილის ცემის საქმე, 9 მილიონის გაფლანგვის საქმე, სახელ ხალხის ჯიბიდან საკუთარი სიამოვნებებისთვის, ნოემბრის საქმე და ტელეიმედის საქმე, ჩვენ ახლა ამ ეთერში ვარ სწორედ, და პატარკაციშვილების ქონების სისხლის სამართლის საქმე. აი ამ საქმეებზე ჩვენ მოვითხოვეთ 14 წელს და 15 წელს ექსტრადიცია. ჩვენ და გვესმოდეს ერთი რამ, რომ როდესაც ჩვენ ითხოვ ექსტრადიციას, გადმომცემი სახელმწიფო ან დააკმაყოფილებს ამ მოთხოვნას ან არა. უკრაინულმა მხარემ მაშინ 15 წლის აპრილში თქვა, რომ ჩვენ ვერ გადმოგცემთ მიხეილ სააკაშვილს, იმიტომ რომ გვეჩვენება, რომ ეს დევნა არ არის წმინდა სამართლებრივი და არის დისკრიმინაციული ნიშნითო. როგორც ჩანს, მათ დღეს პოზიცია შეცვალეს, მათ აქვთ როგორც ჩანს საკუთარი დღის წესრიგი, რაც ჩემი განსახილველი მით უმეტეს მედიაში არ არის, თუმცა ჩვენი მოთხოვნა მისი გადმოცემის შესახებ იქნება ის, თუ არ იქნება საქართველოს მოქალაქე არის ძალაში უკრაინულ მხარესთან, საბუთები მათ უდევთ მაგიდაზე უკრაინის პროკურატურას. მას შემდეგ, აი ძალიან მნიშვნელოვანია, 2015 წლის აპრილის შემდეგ მათ, რაც ბოლო საბუთები გაგზავნეთ კიევში, არაფერი არ დამატებია მიხეილ სააკაშვილის სისხლის სამართლის საქმეებს, არც ახალი მტკიცებულება, არც რაიმე ახალი ინფორმაცია. ამიტომ მათ თუ სურთ გადმოცემა,
ამადამიანის შეუძლია თვალვე მიიღონ ეს გადაწყვეტილება. Მაგრამ ამ ეტაპზე როგორც ჩანს ის არ იმყოფება უკრაინის ტერიტორიაზე, მაგრამ ამბობს რომ ის აუცილებლად დაბრუნდება უკრაინაში და როგორც კი დაბრუნდება უკრაინულ მხარეს შეიძლება მსვლელობა მიცეს იმ დოკუმენტებს რაც ჩვენ ორი წლის წინ წარმოადგენთ. Მადლობა, გესურთ წარმატებას. Ფიქრობ ყველა კითხვას გაიცა პასუხი მოსამართლეებთან დაკავშირებით, ასევე საინტერესო იყო თქვენი მოსაზრება ყოფილი პრეზიდენტის ექსტრადირებასთან დაკავშირებით. Юстиции министрей театр